ფილმში ეს ორი სახელის ფენომენი უკავშირდება და მოკლედ გაჩნდა საბჭოთა კავშირის დამყარებიდან. როგორც ვიცით, საბჭოთა კავშირის ეს ათეისტური ან ანტირელიგიური და განსაკუთრებით ეს ანტიისლამური დამოკიდებულების ერთგვარი გამოხატულებაც იყო. და რას გულისხმობდა ხომ ეს მოკლედ ახალდაბადებულ ბავშვებს და ზოგადად ეს დასრულებსაც პასპორტიზაციის გატარების დროს აღარ აძლევდნენ უფლებას ქონოდათ ძველი სახელები, რომელიც რაიმეთი უკავშირდებოდა ისლამს, რაღაც რელიგიური კონოტაცია ქონდა სახელს, ან შეიძლება ნეიტრალური იყო რელიგიური თვალსაზრისით, მაგრამ შეიძლება თურქული, არაბული ძირი ქონოდა და ასე შემდეგ რა. მე როგორც ვიცი, აი ამ საბჭოს, რომელიც ატარებდა სახელებს მოკლედ ახალშობილი ბავშვებს, ქონდათ დიდი სია. და ეს რაღაც ჩამოწერილი ქონდათ ის ნებადართული სახელები, რომელთაგანაც მშობლებს შეეძლოთ აირჩიათ. და ესეთ მივიდოდნენ მაგალითად თავიანთი სახელებით, გადაამოწმებდნენ თუ ჩდებოდა აი ამ სახელების პროტოკოლში და თუ არ შეგვიდა აი ამ საბჭოს ტიპს, ვინც ატარებდა შეეძლოთ თავად გადაეწყვიტა რა თქმა უნდა. მაგალითად ესენი თუ ეთყოდნენ რა, მაგალითად გვინდა ერქვას ემინე, ფატი, ალი, მუჰამედი, ცოტა ისეთ სახელები, რომელიც ამათვის ან ისლამთან ასოცირდებოდა, ან რაღაც საკმარისად მოდერნული არ იყო საბჭოთა კავშირის მოდერნული პროექტის, შეიძლება თქვა თუ არის უიმე ეგ სახელი არ მოგწონს და რაღაც თვითონ მოეფიქრებინე გურამი, გივი, ოთარი, მაროშოთა და ასე შემდეგ. აი ესეთ სახელები ამან რაღაცნაირად გამოიწვია ისიც, რომ ისლამი გადაიქცა საბჭოთა კავშირში სახლის რელიგიად, უფრო ღამის რელიგიად, რომლის პრაქტიკებიც უფრო ჩრდილში, ეს ჩავნელებულ ოთახებში უნდა განხორციელებული იყო. ფაქტობრივად ეს სახელები, რომელიც მათი ნამდვილი და არსებითი იდენტობა იყო, გახდა სახლის, ანუ ძალიან პრივატულ წრეწრეში გადაინაცვლა, მაგრამ ანუ არ დაუკარგავს ამ სახელებს მნიშვნელობა სახლში. ფაქტობრივად ამ ადამიანებს ეძახდნენ სახლის მუსლიმურ სახელებში. საინტერესოა, მე რა იდენტობა ჰქონდათ ამ ბავშვებს, რომლებიც აი შეიძლება სკოლაში მისვლამდე არც კი შეცოდნოდათ, რომ მას პასპორტის სულ სხვა სახელი ჰქონდათ და ხშირად სწორედ სკოლაში აღმოაჩენენ ხოლმე, იმიტომ რომ ეს მასშტაბებლებია. როგორც ეს სკოლა მოდერნულობის ეს თავი პირველი კერა, იქ ყოველთვის აი ამ პასპორტის სახელით მიმართავდნენ. ანუ მე საგანმანათლებლო სივრცეში ესე იყო, ნუ მთელი სკოლის პერიოდში მე თუ აგრძელებდნენ სწავლას უმაღლეს თუ პროფესიულ სასწავლებლებში, მე როგორც მსმენი ესე ჩემი ბაბუებისგან და რაღაც მათი ძმებისგან, რომ იქაც არ დამდგარა იმის საჭიროება, რომ ამათ ეს მათი ნამდვილი სახელი ეთქვათ და მიიყვნენ პასპორტის სახელები ჰქონდათ იქაც. და არც კი გაუმხელიათ, არც კი გაუმშხავნებიათ, იმიტომ რომ საჭიროება არც კი დასდგომიათ მაგისი. მაგალითად ბებიაჩემის სახლის სახელი სუნდუსა, ხოლო პასპორტის სახელი მარო და სულვე კითხები, რომ შე თავს რა გწნობ, ანუ უფრო მეტად სუნდუსა ხარ თუ მარო ხარ. ამას რა ვაკითხები, ის ამბობს, რომ ის თან არსებითად არის სუნდუსა, იმიტომ რომ ეს სახელი მას დაარქვა თავის მამამ, თავს გრძნობს სუნდუსად. მაგრამ ის სკოლაში მე უკვე როცა დაოჯახთა მაგალითად ბაბუაჩემის ისეთ სეკულარული ნათესავი ეძახდნენ მაროს მაგალითად და ეს რაღაც გამყოფი ხაზი ჰქონდა თითქოს კულტურულ გარემოში, რომ ვიყავი მიჯნავდა სეკულარულ არამუსლიმურ გარემოს, სადაც ძველი კლერიკალური ტიპები აღარ იყვნენ. იქ იყო მარო არასეკულარულ მუსლიმებში, ის იყო სუნდუსა და თავს ის გრძნობს ამათ. ანუ ეს მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი. ეს სახელები, რომელიც ეს ძველი სახელები, უფრო სახლის სახელები, რომლებიც იყო, არის უფრო რაღაცა შეიძლება არაბული ძირები ჰქონდა, შეიძლება თურქულის, ანუ ოსმალური სახელები იყოს. ყოველ შემთხვევაში მე მგონი ესეთ დაპირისპირება არ არის ქართული თუ არაქართული. უბრალოდ მე მგონი ეს მოდერნულობა, არამოდერნულობის პარადიგმაში უფრო იყო. მაგალითად ერთი სახელი არის იუსუფი, ყურანში მოხსენებული, მოკლედ ძალიან ცნობილი სახელი იუსუფი. მოკლედ იუსუფს არ გაატარებდნენ, მაგრამ შეეძლოთ გაატარებინათ იოსები. ასე მე მგონი პრობლემები იყო ისეთ სახელების გატარებაზე, როგორც არის ფატი, ფატუმე, ასიე, ემინე, აიშე, სახელები, რომლებიც შეიძლება უკავშირდებოდეს აი მოციქული, მისი ოჯახის წევრების, მისი ახლობლების სახელებსაც უკავშირდებოდეს, ამათაც ჰქონდა ცენზურა. საინტერესო არის ის, რომ ანუ ეს პრაქტიკა, ანუ ეს წინააღმდეგობა გატარებასთან აკავშირებით, მთელი საბჭოთა კავშირის განმავლობაში ეს ცენზურა იყო. მაგრამ მერე უკვე 90-იან წლებში, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, აღარ ქონდათ ეს შეზღუდვა, რა სახელიც უნდათ იმ სახელს გაატარებდნენ და ამისი შეზღუდვა აღარ ქონდათ. მაგრამ ეს თვით ცენზურა მაინც დარჩა სახელებთან დაკავშირებით, უფრო კულტურული, უფრო სეკულარული პასპორტის სახელი ქონოდა შვილს, რომლის წარმოთქმაცა გამჟღავნებაც მას არ შერცხვებოდა, თუნდაც როცა უმაღლესში წავიდა და სასწავლებლად მის საზოგადოებაში
საზოგადოებას ამ კერას რომ გასცებოდა, ეს რაღაც თვითცენზურად დარჩა და მაგალითად მე 99 წელს დავიბადე მაქს სახლის სახლის სახელით, რომელიც ნუ ჩემი დიდი ბებია სახელი აიშე, მაგრამ პასპორტის სახელი მაქვს ლიანო. მაგ დროს თავისუფლად შეეძლოთ გაეტარებინათ მათ აიშე და მე ყოფილიყავი პასპორტით აიშე, მაგრამ ეს თვითცენზურა დარჩა და მოკეთვა პასპორტი მაინც მეორე სახელი რატომ ჭირდება. აი ამისი აუცილებლობა და ამის ტრადიცია მაინც არის და მოკლედ ესეთი ორი სახელის ფენომენი გვაქვს ხა. აი ხანახან არის ხოლმე დილემები, იმიტომ რომ აი გააჩნია რისი იდენტობა გაქვს. მაგალითად მე რომ მეკითხებიან აქ ხშირად ვისი გოგო ხარ? მე ხა ჯერ იმაზე ვფიქრობ, აი მამაჩემს ხომ ორი სახელი აქვს და ვფიქრობ, ესე იგი ეს ადამიანი როგორ უკავშირდება მამაჩემს, როგორ უფრო იცნობს მისი რომელი სახელი უნდა ვუთხრა, რომ ვუთხრა ვინ არის ეს ადამიანი. აი სახელი ხომ ძალიან მნიშვნელოვანი ის არის ნაწილი ადამიანის ცხოვრების რა. თელ რელიგიურ იდენტობრივ ძალიან ბევრ რამეს ამბობს იმას თუ აი ამ ორი მინდან რა სახელი გაქვს. მაგალითად ბებია ჩემის მეგობარ ძალიან უნდოდა რომ ემინე მეოდან მიშვეს, მაგრამ იმათ დარქვეს სულიკო, რომ არ მოეწონათ ხა ემინე რაღაცროის ემინე ძველმოდური სახელი და დარქვეს სულიკო. ნუ ესეთი ძალიან ბევრი გამოცდილებები არის, მაგრამ რომ შევაჯამოთ საბოლოოდ ეს იყო ის რომ ეს სახელები იყო რაღაც ძველი, ყველაფერი რაც უკავშირდება რაღაცა ძველ ყოფას, მაგას ამ ძველი სახელით იყო ერთი სხრუ ჩემი აზრით და მეორე სხრუ მაქსიმალური წნეხი, დამალვა, წაშლა საერთოდ ისლამური კვალის ამ საზოგადოებას, რომელიც ერთი სხრუით იყო გამოწოლეს განსაკუთრებული ანტიისლამური წნეხი, რომელიც თურქეთთან და სასაზღვრო ზოლთან სიახლოვის გამო განსაკუთრებული ის იყო, კონტროლი აქვს და მეორე სხრუ სირცხვილის შეგრძნება, რომ დაენერგათ ამ სახელების მიმართ. ცოტა ის ყაი მაგ სახელის გამშღავნება რა, ითვლებოდა ძველმოდურად, არაცივილურად და რაღაც გამბედაობა ჭირდებოდა რომ ეს სახელი დაეცახათ შენს. ასე რომ მარტო სახელის გატარებაზე არ დადის იმისი თქმა მინდა რომ უფრო ღრმა საკითხია რეალურად დიდი საბჭოთა მანქანა რას ცდილობდა იდენტობრივად რა დონე გარდაექვნა ეს მოსახლეობა და ჩემი აზრით სახელდება არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამისთვის. აი სახელი ძალიან ბევრს ამბობს და მე მგონი ეს კარგად მიაგნეს ამას, იმიტომ რომ დღეს მაგალითად კი ყველას აქვს შევა მეორე სახელი. ნუ ყოველ შემთხვევაში 2000-მდე 2000 წლამდე დაბადებულ ადამიანს ყველას ექნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცნობიერება ამ სახლის სახელის ეგრეთ წოდებული მუსლიმური სახელს და ეს იდენტობა და კავშირი ამ სახელთან მაქსიმალურად ცირდება და მაქსიმალურად დისტანცირდებით, იმიტომ რომ კარგავთ თან ოჯახის მოხუც წევრებს, რომელსაც აი ამის მეხსიერება ჰქონდათ და ასე გვეძახდნენ, ამიტომაც ნუ რაღაცა ცევდიანია ამბავიც არის და საინტერესოც, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მე მგონი ჩვენ უფრო რაღაც ეს ჩვენი პასპორტის სახელებად ვრჩებით. გარდა სახელებისა პრაქტიკების დონეზეც ჩანდა ის რომ აი ამ ადამიანების ისლამური ნაწილი იყო მაქსიმად მიჯეჭული სახლს და მაქსიმად იყო უკანა პლანზე გადასული. მაგალითად თუნდაც ლოცვის პრაქტიკები როგორ სრულდებოდა ხო, მაქსიმალურად ჩამოფარებული ჰქონდათ მუქი ფარდები რომ არავის არ შეემჩნია, ძალიან ხმადაბლა რომ არავის არ მოესმინა და ასე შემდეგ, თუნდაც მარხვის პერიოდში ცდილობდნენ რომ სინათლე არ ქონოდათ და ყველაფერი იყო აი ძალიან ძალიან ნაჭუჭში მოქცეული, დამალული, ესე ვთქვათ ჩაპრესილი ხშირად ეს ადამიანი თუნდაც ჩემი ბებია ბაბუა და აი მათი მშობლებიც მართლა ორი ცხოვრება ჰქონდათ, ეხა კარგად რომ დავაკვირდეთ, იმიტომ რომ ხშირად მეურნეობებში სკოლაშიც იყო ეს პრაქტიკები, მაგალითად მარხვის დროს მათ დემონსტრაციულად თავაზობდნენ წყალს და მოკლედ ესენი სვამდნენ ამ წყალს, ანუ იძულებული იყვნენ, ანუ ამით კი არ წყლებოდა მათი მარხვა, მაგრამ იმისი თქმა მინდა რომ საჯაროდ და აშკარად ფაქტობრივად ჩანდა ის რომ ესენი არ მარხულობდნენ ხო, მაგრამ რუმათა სახლი მარხულობდნენ. ორმაგი ცხოვრება, ერთ ეს სეკულარული სამოქალაქო და მეორე ეს რელიგიური და იდენტობრივი ცხოვრება ყველგან ჩანდა აი ამ პატარა პრაქტიკების დონეზე, თუნდაც ეს მიცვალებული სლოცვები რომათა წაკითხვაც არ იყონება დართული, პარასკევის სლოცვები აღარ იმართებოდა და ზოგადად აი მარხვის პერიოდში შესაძლებელი სპეციალური როცათ არავით, მოკლედ ესეც რომელიც რაღაცა ტრადიცია ესეთია რომ ან მეჩეთში უნდა ილოცან თუ სახლში ლოცვა ყველა ერთად შეიკრიბოს მეზობლები, მეგობრები და ერთად შეასრულონ, რა თქმა უნდა ეს პრაქტიკები აღარ იყო რა. ორმაგი ცხოვრება ჰქონდათ რომლის ყველაზე ქვედა შრეში, ყველაზე დამალულ ფენაში ჰქონდათ ესე საგულდაგულოდ შენახული ისლამი. ძირთად მე მგონი ბებია ბაბუა უფრო აქტიურად არქმევდნენ და ეძახდნენ აი ამ სახლის სახელებს. აი ჩემს ოჯახში ძირთად დიდი ბებია ბაბუა და ჩემი ბებია ბაბუა იყვნენ და არიან ის ადამიანები, რომლებსაც საერთოდ აი ამისი მეხსიერება აქვს რომ მე ეს სახელი მქვია, იმიტომ რომ ჩემი მშობლებისგან მაგალითად არასდროს არ გამიგია რომ ეს სახელი დაეძახათ და არც ანუ სახელდებაშიც არ იღებდნენ ისინი მონაწილეობას. მე მგონი ეს გავრცელებული პრაქტიკა იყო რომ ბებია ბაბუის პრეროგატივა იყო ამ სახელის შერჩევა, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყო
ყოფილიყო მაგალითად იმთვის მთვარის კალენდრის სახელთან, ესეთი მახსოვრება რომ ჰქონდათ მუსლიმური სახელი, მოციქულის დედის, ცოლის, შვილის და ასე შემდეგ რა, რაც მიიჩნევდა ისეთ კარგ პატივსაცემად და ლამაზ სახელებად. რაც შეეხება ქალების როლს ისლამის შენარჩუნებაში, მე მგონი მათი როლი იყო არსებითი, გარდა იმისა რომ ძალიან დიდ დროს ატარებდნენ გოგონები ზედებთან, ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართული შინშრომაში და გარდა შინშრომზე ის ქრება რეცხვა, დალაგება, ხო, შინამეურნეობაში მუშაობა, ასევე სახელოვნებო საქმიანობა, როგორც არის თარგვა, ქსოვა, არის ძერწვა და ასე შემდეგ, ამასაც ძირითადად ქალებისგან სწავლობდნენ. ამ ცოდნის კვლავ წარმოება ახდენენ ქალები და ჩემი აზრით სწორედ აი ამ სტამდები პროცესი იყო, ცოტა-ცოტა რელიგიური ცოდნის მარცვლებად გადაცემა. იმაგალითად, დედაჩემსაც თავის მამამიდა მასწავლა ანბანილი და ის პატარა სურები ყურანიდან და აი უფრო იმ ცოდნის კვლავ წარმოებაში ჩართულები იყვნენ ძალიან აქტიურად ქალები.